ფემინიზმი, ქალთა მოძრაობა, გენდერული თანასწორობა, ქალების როლი მშვიდობასა და უსაფრთხოებაში. ამ ძირითად თემებზე ის სტუდენტები მსჯელობდნენ, რომლებმაც ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ გამოცხადებული ესეების კონკურსის ყველა ეტაპი წარმატებით გაიარეს. სტუდენტები შეირჩნენ კონკურსის საფუძველზე. მათ გამოაგზავნეს ესე და სამოტივაციო წერილები. ისინი არიან სხვადასხვა უნივერსიტეტიდან, რამდენიმე მათგანთან ჩვენ გაფორმებული გვაქვს მემორანდუმი და ტრენინგის თემატიკაც შეირჩა იქნენ გამომდინარე თუ რაზე ჰქონდათ ამ სტუდენტებს გამახვილებული ყურადღება თავიანთ ესეებში. ტრენინგის განმავლობაში სტუდენტებმა დისკუსია გამართეს ისეთ საკითხებზე, როგორებიცაა გაიარეს 1325 რეზოლუცია თუ სიდო კონვენცია. სემინარის ერთი დღე ლიტერატურაში გენდერსაც დაეთმო, სადაც საჯარო ბიბლიოთეკის დირექტორმა გიორგი კეკილიძემ ქართულ ლიტერატურაში გამოხატულ ქალის როლზე ისაუბრა. მარიამ რობიტაშვილმა კი სტუდენტებს 1325 რეზოლუციის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. ჩვენ ვისაუბრეთ, როდის მიიღო გაერომ ეს რეზოლუცია, რა არის მისი ძირითადი პრინციპები, ასევე შევეხეთ მის დობილ რეზოლუციებს და ეროვნულ და რეგიონულ მიდგომებს. ვისაუბრებთ იმაზე, რომ რიგ ქვეყნებს უკვე მიღებული აქვთ სამოქმედო გეგმა და მიმდინარეობს მისი შესრულება, ისევე როგორც საქართველოს აქვს მიღებული 1325 რეზოლუციის სამოქმედო გეგმა. ნატოს მაგალითად აქვს ინტეგრირებული თავის პროგრამებში ქალების უსაფრთხოებისა და მშვიდობის პრინციპები სტუდენტებისთვის. საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა. ტრენინგის პირველი დღე სტუდენტთა ესეების განხილვას დაეთმო. მონაწილეებმა საკუთარი ნამუშევრები თავად წარადგინეს. ჩემი ესე ეხებოდა ზოგადად იმას, თუ რა საჭიროა საერთოდ ფემინიზმი, რას ნიშნავს ფემინიზმი, ფემინიზმის სწორი გაგება, თუ რატომ ცხოვრობთ მასკულინარულ სამყაროში და რითი ხსნიან თავის ჰეგემონიას მამაკაცები და პრობლემის გადაჭრის გზებზეც ვისაუბრა. იმაჩნია, რომ პრობლემის გადაჭრის გზა არის კრიტიკული აზროვნება. ჩემ ბლოგზე მქონდა სტატია პატარა ჩანაწერივით, რომელიც ნაწილობრივ შეეხებოდა ქალთა უფლებებს. ეს საკითხი ძამწვავე დგას დღესდღეობით საქართველოში, ფიქრობ, და რაღაც მომენტში მარტო ქალების უფლებები არ ილახება ამით და ფიქრობ კაცების უფლებებიც საკმაოდ ილახება და გენდერი როგორც ასეთი არ ასოცირდება მხოლოდ ქალებთან და ფიქრობ კაცები საკმაოდ ჩართული უნდა იყვნენ ამ საკითხში. ამ ტრენინგის მონაწილე მხოლოდ ერთადერთი ბიჭი მე ვარ და ვიმედოვნებ, რომ მომავალში ეს პროპორცია ასე თუ ისე დაირღვევა. სემინარი 4 დღეს გაგრძელდა. ის პროექტის გაძლიერებული ქალები მშვიდობისა და განვითარებისათვის ფარგლებში ჩატარდა, რომელსაც ქალთა საინფორმაციო ცენტრი ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მხარდაჭერით ახორციელებს.